Dimitri Medvedev'in განცხადებებ დაკავშირებით აგვისტოს 2-დან უკვე 5 წლის თავი გავიდა. Კუშინ პრეზიდენტმაც უპასუხა აი ამ განცხადებებს, როგორ შეაფასებდით მთლიანობაში ამას ყველაფერს? შემიძლია. Პირველ რიგში მე მინდა დღეს დღევანდელი დღე ტრაგიკული დღე საქართველოს ისტორიაში და პირველ რიგში მინდა პატივი მივაგო იმ გმირების ხსოვნას, რომლებმაც თავისი წინაპრების დაკვალად, თავისი უფროსი მეგობრების დაკვალად, სულ ჩვენი ახლოს წასულიდან თავის შესწირეს საქართველოსათვის ბრძოლას. ახლა რაც შეეხება ზოგადად რუსეთის პოლიტიკას, რომელიც გამოიხატა გარკვეულწილად იმ გზავნილებში, რომელიც რუსეთის პრემიერისგან იყო წამოსული, მე შევაფასებდი ასე. პირველ რიგში მე მეჩვენება, რომ გარკვეულ აქტუალობას, უფრო მეტ აქტუალობას, ვიდრე ბოლო წლების განმავლობაში იძენს რუსეთის პოლიტიკაში საქართველო. ამას ცხადია, ორგვარი ინტერპრეტაცია შეიძლება ჰქონდეს. ერთი მხრივ ეს შეიძლება იყოს ხელშემწყობი ტენდენცია იმ პოლიტიკისა, რომელიც 1 ოქტომბრის შემდეგ არის დაწყებული და რომელიც უფრო ნორმალიზებაზე არის ორიენტირებული, უფრო პრაგმატულია, თუმცა ცხადია, ერთი ნაბიჯი თვითონ არიხევს არაღიარების პოლიტიკიდან და ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის პრინციპიდან. მაგრამ განსხვავდება, ასე ვთქვათ, იმ ესკალაციური მიდგომებისგან, რომლებიც მანამდე იყო დამახასიათებელი ჩვენი საქართველოს ხელისუფლებისათვის, იმ რიტორიკისგან, რომელიც აქამდე იყო დამახასიათებელი და ორიენტირებული უფრო პრაგმატული ამოცანების გადაწყვეტაზე, რომლებიც ჩვენი ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარეობს. ამ თვალსაზრისით ორგვარად შეიძლება, როგორც გითხარით, შევაფასოთ რუსეთის პრემიერს. შემთხვევითი არ არის ეს ინტერვიუ რუსეთის პრემიერს, ასე ამდენი ხანი ტყუილად არ გააცდენდა, ასე ვთქვათ, სასაუბროთ. მხოლოდ იმისა, რომ შეიძლება რუსთავიორის ჟურნალისტებმაც იმუშავეს იმისთვის, რომ ესე იგი რაღაცნაირად ეს მოეხერხებინათ, მაგრამ რუსეთის პრემიერისაგან ასეთი ხანგრძლივი ინტერვიუს მიცემა ნამდვილად მიუთითებს იმაზე, რომ რუსეთში დაიწყეს ფიქრი საქართველოსთან ურთიერთობის თაობაზე. და ცხადია, ძალიან ინერციულია საზოგადოდ საგარეო პოლიტიკა, მათ შორის რუსეთში არ მომხდარა ხელისუფლების ცვლილება, და ფორმალურად ერთი პრეზიდენტი მეორე პრეზიდენტით შეიცვალა, ასე ვთქვათ, მაგრამ ფორმალურად კი არ, რეალურად შეიცვალა, მაგრამ შინაარსობრივად ეს არის ის ჯგუფი, რომელიც უკვე კარგახანია ახორციელებს რუსეთის ერთგვარ, ასე ვთქვათ, პლატფორმას რეგიონში დასავლეთის მიმართულებით და შესაბამისად ამ კონტექსტში საქართველოს მიმართულებით. მე ვერ ვიტყვი, რომ აქ რაიმე რადიკალური ცვლილებები მოხდა, მაგრამ აქტუალობა ბოლო წლებისგან განსხვავებით საქართველოს საკითხო ფიქრობ შეიძლება. შეიძლება ახალი კონფლიქტის მიზეზი გახდა საქართველოს ევროატლანტიკური სივრცისკენ მისწრაფება, როგორ შეიძლება ამ პირობებში და ამ მოცემულობით დავაგდეს, მასთან დიალოგზე ვილაპარაკოთ. ბაზლევს კი საფუძველს დღევანდელი ვითარება, რომ სამომავლოდ უნდა ახლო მომავალში რაიმე დადებითი და პოზიტიური შედეგი მივიღოთ. ან თუ დაინახეთ ხო დადებითი სიგნალი, მე ვილაპარაკე, რომ ესე იგი ახალი არსებითი აქ არაფერი ყოფილა, საკმაოდ გავაგრძელებ. საკმაოდ ვრცლა არ გელაპარაკეთ ამის თაობაზე, ვილაპარაკეთ, ცელი კომენტარი გავაკეთე. მაგრამ თქვი ერთი რამ, რომ აქტუალიზება ამ საკითხისა შესაძლოა დავინახოთ, ასე ვთქვათ, ამაში. ეხლა რაც შეიძლება, რაც თქვენ ბრძანეთ, ეს ან ყველაფერი დიდი ხანია ცნობილია. მედვედევი ამას იტყოდა თუ არ იტყოდა, ეხლა გულუბყვილებაა იმის მოლოდინი, რომ მედვედევი გამოდოდა, იტყოდა, რომ მოდი არ ვაღიაროთ, ესე იგი ჩვენ უკან მიგვაქვს აღიარება და ასე შემდეგ. მთელი სირთულე რუსეთთან ურთიერთობისა მდგომარეობს ამ მოცემულებებში, რომლებიც ახლა თქვენ აღწერეთ. დამოუკიდებლად ამ მოცემულებებისა, ჩვენ სწორედ იმას ვთქვით, რომ ეს საკითხები ვცადოთ და გადავიყვანოთ მშვიდობიან დიპლომატიურ
საერთაშორისო თანამეგობრობის მხარდაჭერით წარმართულ პრაგმატულ პროცესში ურთიერთობის ნორმალიზებისა. ახლა ამის მოლოდინები რაღაცა აი კიდევ ერთხელ გამოჩნდა და რაღაც ეს არის გულუბრყვილობა, ჩვენ ვიცით ეს პოზიციები და სწორედ ეს პოზიციები ქმნის სირთულეს საქართველო-რუსეთის ურთიერთობებში. უფრო მედვედევი გამოსულიყო და ეთქვა, რომ უკან მიგვაქვს აღიარება, შედით ნატოში და ასე შემდეგ, მე აქ დღეს აქ არ ვიჯდებოდი. Ეს გადაწყვეტილება, ასე ვთქვათ, იქნებოდა საყოველთაოდ. Ასე რომ, მე მგონია, რომ ჩვენ უნდა კარგად გვესმოდეს, რომ ასეთი გამოსვლები შესაძლოა რაღაცაზე მიანიშნებდეს, მაგრამ რეალურად ერთი დღის, ერთი წლის, თუნდაც განმავლობაში, ან თუნდაც ორი წლის, ესე მკაფიოდ ეს ვექტორები არ იცვლება. Არც ჩვენი ვექტორი არ შეცვლილა, ჩვენ შევცვალეთ, ასე ვთქვათ, და არც შევცვლით. Ჩემი აზრით, ჩვენი ვექტორი ევროპასთან ინტეგრაციაზე, დასავლეთთან თანამშრომლობაზე და ასე შემდეგ მუდმივად იქნება დამახასიათებელი საქართველოს პოლიტიკისათვის, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რუსეთთან ურთიერთობის ნორმალიზება იმ შესაძლებლობებში, რასაც გვაძლევს ის მოცემულობები, რომლებიც ახლა თქვენ აღწერეთ, ჩედის ჩვენი ქვეყნის ინტერესებში. ამ საკითხების გადაწყვეტა შესაძლებელია მხოლოდ ამ ფორმით და ამ კალაპოტში, ასე ვთქვათ, ასეთი პოლიტიკის კალაპოტში. დიახ. მან ახლა აღნიშნა, რომ ამ შემთხვევაში არ არის ინფექტური კონტროლი, სახელმწიფოებზე დაახლოებით და ჩვენ უშუალოდ მოგვიწოდა მასთან დიალოგი. რამდენად რეალურია ეს განცხადება? ან აქვს თუ არა, შეიძლება თუ არა ეფექტური დიალოგი დავაძებს ურთიერთობა მასთან? თუ აქვს ამას აზრი რეალურად? უშუალოდ მასთან დიალოგი. რა თქმა უნდა, ახლა მედვედევის მოწოდება რა გვინდა? დიდი ხანია ეს მოწოდებულია, ძალიან ბევრი ხალხი საქართველოში ამაზე მუდმივად ლაპარაკობს და ეს არის ჩვენი ამოცანა, რომ ჩვენ ეფექტურად განახორციელოთ ურთიერთობა აფხაზებთან, ჩვენს თანამოძმე აფხაზებთან და ოსებთან, რომლებიც ცხოვრობენ დღეს სეპარატისტულ რეგიონებში. რა თქმა უნდა, ის რომ რუსეთს ამაზე კონტროლი არ აქვს, ვილად რომ თქვა, სიმართლეს არ შეესაბამება ალბათ. Да, ცხადია, რომ ჩვენ ამ ურთიერთობების უფრო ეფექტურად წარმართვისათვის კვლავ დაგჭირდება, რაც მეზომეთ ვილაპარაკე, ნორმალიზება გარკვეული თვალსაჩინო რუსეთთან ურთიერთობებისა და გააქტიურება ჩვენი დასავლელი მეგობრებისა. Მე ვფიქრობ, რომ გარკვეული ტრანსფორმაცია ამ მიმართულებით მიმდინარეობს, თუმცა საკმაოდ ნელა. ეს უფრო რთული პროცესებია, ვიდრე ჩვენ წარმოგვიდგენია და ეს პროცესები არ არის მხოლოდ პერსონებზე და პიროვნებებზე დამოკიდებული. Და შესაბამისად, ჩვენ ყველა შემთხვევაში უნდა ვცადოთ დამოუკიდებლად იმისგან, როგორ განვითარდება ურთიერთობები რუსეთთან, რამდენად იქნება მიღწეული ნორმალიზება, თუ რაიმე შესაძლებლობა არსებობს პირდაპირ ურთიერთობებისა, ჩვენ უნდა გავაძლიეროთ ეს ურთიერთობები ჩვენს თანამოძმე აფხაზებთან და ოსებთან. მეტოდემა ფიგნალა იყო უფრო პრაგმატული ადამიანი და დაიცანა მისი შეხვედრების დეტალები, ხო? როგორც ხედავ, თან უარყოფითი განაი განწყობი ის საქართველოს ხელისუფლების საქმეები მიდევის მიმართ, თუმცა მაინც ხდება ამ საქმეების გადმოწევა იგივე მაქროფართობის გამა და ასე შემდეგ. ანუ ჩერცა წინააღმდეგულად იყოს ეს ყველაფერი. ამ ყველაფრის ფონზე, ანუ რამდენად რეალურად გასახედათ მაინც კიდევ რუსეთთან ურთიერთობის დალაგება და თუ არის კიდევ რაიმე ახალი სიგნალები რუსეთისგან, რაც შეიძლება ეს საჯარო და კიდევ ერთხელ გავამეორებ. ესე იგი, ყველა ის ვითარება, რომელიც ნაწილობრივ ცხადია ურთიერთ წინააღმდეგობრივია, თქვენ სწორად შენიშნეთ ეს მიდგომები, კიდევ ერთხელ ადასტურებს მხოლოდ ერთ რამეს, რომ ყისიერად ასეთი ცვლილებები არ ხდება. კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ მე მგონი ეს დაინტერესება და ასეთი წამოწევა, თქვა, ამ თემისა რუსეთის პრემიერ-მინისტრის მიერ მოთითებს იმაზე, რომ თანდათან აქტუალობას იძენს საქართველოსთან ურთიერთობის საკითხი. რაღაცა კონტექსტი ამისი არსებობს, ესე იგი ეკონომიკური ურთიერთობების პირველი ნაბიჯები იდგმება ეკონომიკური ურთიერთობებისათვის და ასე შემდეგ. ცხადია, ეს არ ნიშნავს, თქვენ ახალგაზრდები ხართ, მაგრამ ვიცით ალბათ, რომ ევროპის უმრავლესობა ქვეყნები, ამერიკის შეერთებული შტატები და სხვები, ბალტიის პირათის რესპუბლიკებს არ აღიარებდნენ საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში. მაგრამ დამოუკიდებლად ამისგან მათ ჰქონდათ მჭიდრო ურთიერთობები, რამდენადაც იძლეოდა შესაძლებლობას იმდროინდელი, ასე ვთქვათ, სივი ომის ვითარება საბჭოთა კავშირთან.
დასავლეთ გერმანია, ანუ გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკა, რა თქმა უნდა არაღიარებდა გერმანიის დემოკრატიულ რესპუბლიკას და მიიჩნევდა მას ოკუპირებულად. Მაგრამ ამის მიუხედავად მას ჰქონდა ურთიერთობები საბჭოთა კავშირთან და ამ პოლიტიკამ გარკვეული წარმატება მოიტანა. მას აღმოსავლეთის პოლიტიკას უწოდებდნენ. Მოიტანა ის წარმატება, რომ 40 წლის შემდეგ ეს გაერთიანდა. ცხადი ანალოგები ისტორიაში არ არსებობს, ზუსტად ჩვენ ამას არ უნდა ველოდოთ. Მაგრამ ჩვენ განწირულები ვართ, როგორც განწირულები, ასე ვთქვათ, ეს ამ სიტყვას ახლა მე ავხმაროთ, ასე ვთქვათ, უარყოფითი გაგებით. Გულისხმობ, როგორც ისეთ რეალობას, რომელსაც ჩვენ უნდა შევეგუოთ, რომ ჩვენ ყველა შემთხვევაში უნდა მოძებნოთ გზები საერთო ენა ჩვენს აფხაზ და ოს თანამოძმეებთან. ასევე დღევანდელი ეკონომიკური წესრიგის, მსოფლიოში არსებული ეკონომიკური ტენდენციების გათვალისწინებით, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ რეგიონულ ეკონომიკურ სივრცეში მოახდინოთ ინტეგრირება. Ჩვენ არ შეგვიძლია ვიცხოვროთ ცივი ომის ლოგიკით, როდესაც მაგალითად კუბა აბსოლუტურად იზოლირებული ამერიკის შეერთებული შტატებისაგან ცხოვრობდა საბჭოთა კავშირის დახმარებით და წარმოადგენდა საბჭოთა კავშირის ფორპოსტს. გახსოვთ 60-იან წლებში, ასე ვთქვათ, იყო სარაკეტო დარტყმების საშიშროება, ხრუშჩოვი და ჯონ კენედი იყვნენ მაშინ საბჭოთა კავშირისა და ამერიკის შეერთებული შტატების შესაბამისად ხელმძღვანელი. ამ ლოგიკით ჩვენ ვერ ვიცხოვრობთ. ჩვენ უნდა ვიცხოვროთ იმ ლოგიკით, რომელიც მე ამას წინ ახსენე. თუ ჩვენ ევროპაში ინტეგრაციისკენ მივდივართ, ევროპა ეს არის ადგილი, რომელმაც მეზობლებთან იცის მხოლოდ ერთი ენა. ეს ენა არის მშვიდობის ენა. ცხადია, ხდება დაპირისპირებები შესაძლოა, მაგრამ მშვიდობის ენა. ცხადია, ხდება კონფლიქტები, ძალიან იშვიათი ეს გამონაკლისები, მაგრამ უპირატესად ეს კონფლიქტები მაინც იყო იმ ქვეყნებში, რომლებიც სრულად, ასე ვთქვათ, ევროპას არ მიეკუთვნებოდნენ, გულისხმობ იუგოსლავიას, სხვა კვიპროს და ასე შემდეგ. Ასე რომ ჩვენ ამ ვითარებაში ის პოლიტიკა, რომელიც დღევანდელ ხელისუფლებას აქვს არჩეული, ბატონ ბიძინა ივანიშვილს და ჩვენს პრემიერ-მინისტრს აქვს არჩეული, მე მგონი არის ერთადერთი მისაღები პოლიტიკა დღეს ჩვენი ქვეყნისათვის და შესაბამისად ჩვენ უნდა ველოდოთ, რომ ეს პოლიტიკა შეიძლება იყოს დასაწყისი, მაგრამ არა დასასრული ამ პროცესისა და ეს პროცესია ნულელით შედეგებს დღეს ხვალ ჩვენ გვექნება რაღაცა იმ ტიპის შედეგები, თუმცა პირველი ნაბიჯები ჩემს აზრით გადაგვიდა. არ ყოფილა თქვენს სარსად არ ყოფილა ეს საუბარი. Sorry. Ара, ты же зро гавцем пасуш, ра. Ара, я себе не до первый лекши мохсне, я ганцхатеба, асти ганцхатеба ар купила. Тхен вер вер мочнет сад, он შეიძლება гешлеба, тум цванета партиис лидерма гаакета амис гавси ганцхатеба. Убрало ჩვენ სიმოგვარებაში ვართ და შეიძლება ანალოგით გადაიტანეთ, რომ ესე იგი ჩვენი პოზიციაც ასეთი იქნება, ара. ჩვენი პოზიცია არის შემდეგი, ეს არა ჩემი პიროვნული პოზიცია, ეს არის ჩვენი პარტიის პოზიცია. ჩვენი პარტია ძალიან ფართოდ, ასე ვთქვათ, აწარმოებს დღეს მუშაობას რეგიონებში. ჩვენ ასე იგი მან რომ ჩვენ მუშაობთ, ასე ვთქვათ, თავისუფლების რეჟიმში, დღეს პოლიტიკური განსხვავებული აზრი ან პოლიტიკური პლურალიზმი ნამდვილად არის დამკვიდრებული, ამან ჩვენ მოგცა შესაძლებლობა, რომ ძალიან გავძლიერდით ჩვენ ამ ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში, გავძლიერდით ენთუზიასტების ხარჯზე. ცხადია, ჩვენ არა გვაქვს სახელმწიფო დაფინანსება. ის პრინციპები, რომლებიც საფუძვლად უდევს პოლიტიკური გაერთიანების დაფინანსების წესებს, ეს პრინციპები არ იძლევა შესაძლებლობას, რომ ჩვენი პარტია დაფინანსდეს. რამდენადაც ჩვენ როგორც დამოუკიდებელ სუბიექტს არ მიგვიღია არჩევნებში მონაწილეობა. თუმცა მე მომაჩნია, რომ შესაძლოა უფრო მოქნილი და ეფექტური პრინციპები შეიძლება იქნას შემუშავებული, რომელიც უზრუნველყოფდა რეალურად იმ პარტიებისადმი იმ პარტიების დაფინანსებას. რა არის დაფინანსება? ეს დაფინანსება არის ხალხის ფული, ანუ ხალხის მხარდაჭერა იმისათვის, რომ ეს პარტია განვითარდეს. ჩვენ ასეთი მხარდაჭერა გვაქვს,
მაგრამ ეს წესები, რომლებიც არსებობს, ამის შესაძლებლობა არ იძლევა. Მე აბსოლუტურად მესმის, რომ სამართლებრივად ამის ცვლილება საკმაოდ რთულია და ამდენად არათარი პოლიტიკური, ასე ვთქვათ, დემარშები ჩვენ ამის თაობაზე არ გავკეთებია. დიახ, ბირძან, თქვენ რა გნებავდათ? აი, რა ვიცი, ხალხმა უნდა შეაფასოს, მე ის ხო არა ვარ, ხა ტელეკომენტატორი არა, ასე ვთქვათ. Алло. Вот он. Вот он.